tá útil, velho. Ó. Esse é o que tá? A área tá um contra a joia ali. Tá ótimo. É, tá chato. Sai, sai, gente! Quella per scienze a te ne si mito armi da mice ma ram camere sa da se ha gata a tro spito me la con una watch cafe logo sconda Thank you.
რაში გაისტორებს რაში I'm going to go to the hospital.
Yeah.
შენი და აიუზი ხისტო ხისტი ხარიუ შეჯიბრი, გამთვალება მე არის სუფრა, რა?
Thank you.
Thank you.
Ну, чё, ты не хочешь, чтобы мы дали? Что мы их сделали?
კარო ჩერო ჩასტუ დაფი დაფი ბიჭო გასია აი გიგარი ხატულუ დაცვალე გასი სერიოზულად ა გოლი გაი გააგზელე აცო და დაარტყო მე არ და კაკავშენ ხელი შემიჩაფე სანდი ხენე ფეხბურთი 12 წელი 12 წელია მე მაგდენი ხარ 12 წელი არა მე ვარ სერვია ძმა იმაზე 20 წელი არა მაგა წელი და სანდი ხარ და სანდი ხარ და სანდი ხარ და მე რა მე გაი გოლი ხო მე ვსოცო წელი და დიო და უკვე ნიროზი მაგა მე ვიმე აი ვიცი აუ ვიმაჩი ტოლფილა რაშია ბიჭო მაგრამ ჩემი ვიმე შემოვიდა გარი ხალხვანე უფრო ხისტა მე ვიყო კაროჩი მე ვიყრე და ახალი ჩემი Amas. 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 Bravo, Yuza. Da gaukere. Da gatasula khazeria. Ai khamidi da ragilo. Mezuze luzi. Yuzi, yuzi, yuzi. Me luzi, luzi. Motekhimi. Pivelias lungolia. Patara lu. ხელარო ხარ ასიხისტე უნდა ხო სიმაღლე უნდა ამიც ასიხისტე უნდა თორემზე ჩემნაირი არ მოხდა ესე ტექნიკურად ჩაგარდა გიფარი ჩემნაირი არ მოხდა მაგრამ ტექნიკურად უკვე ვიდა ერთი ყველა ჩაწვალე ხა საერთოდ არ იყო აი ჩემი დაი ხა ჩადი აი ხო აი ბიჭი აი ბიჭი ეგი აი აი შეულებიოთ გაი. ა? წინა თამაში შეულებიოთ გაი. ბრავო! არა, არა. გიგარი ხარტუნი. ბრავო, ბრავო. დაბლო ხორჩოვიდა, რომ მოხდეს. ეხლა აქ ნაკა პუნი. აი გელო, აი. აქ რა გასტი, რომ მე მინდა. რა უნდა მოწუაღა? ჩევირდი. სანდე იშლები ბაკავი. რაც იყო. ვაფშე აქედან ვაფშე აქედან აუ ჭყოლო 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 შე არჩე გურიაში თამაშზე აი საჯარი მოსისო თამაშე აუ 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 ჭყოლო ჭყოლო აი სა რა რაც მე რა შენ არის ისე ბიჭო მახვიცი ხე ფასო ხელი მოდა თუ რა გამიჭა რა გამიჭა შე სამფეთქო საწევი ხო არის
ლევან. აკო ლევი. გოთა წადი ფრანს. წადი ფრანს. წადი ფრანს. წადი. Tat nummer sie hat schon Ich kann das wirklich nicht. Ich schicke mir. Aber ich kann das auch. Aber schau dann so. I don't know.
ჯანზე თუ ძლებში, ჯანს აღარ. ჯანს აღარ. აუცილებელი. მიე, მიე, ჭადი ჭუ. აი ბიჭი, გვაგი, ძვალე. ჩა ძვალე ბიჭო. ოი. ძვალე. აბაჩე. არა და ამდენ ხოლმე ძვალი უძია ყველა ფერს. ბრავო, ბრავო, იუზა. მარტო ნეგატივები არის. მაგრამ ახსენეთ აბუცხო ორგანიზმი. კი, ვარ, კი, არის. ანუ ვენა განა პერსონალა და შეიძლება რომ მოვიდა. არა, შეიძლება რომ იყიდო ორიც. ჩოთი მიდი მაგა, ჩოთი. ماشي გო დებილი უნდა იყოს საფრანგეთ ჩაიჭა. არა, არა, არა. მარცხენა შეიძლება ანუ ძირების ისია. უფრო სტაბილოს მის ძირი დიდია და მოვიდა, მოვიდა! და ანუ ერთიდესაც მე. კლაუს კაიდი ალევი გაჩუნე. ასე ნაროს ეცვა. და ხელალს ორი ორი ერთნა ერთი ადგილი და სხვა სტაბილია. აი მაგი მერე და რომ ნაროს. მაგი მერე ისა. საიდებია. ჯერ პრაქტიკაში. ჯერ თეორია. ჩვენ არ ვიცი რა აკმაყოფილება ფეხი რომ მოვაკელი
ოდენ ხო? ვაში ოდენ ხო? შენია იუსა! აი მიხარია. და შენია შემიულე. შოთა ძიგანი შეიძლება გაშოთი. 120. აი აი შოთი. ხარგას მოიგო. აი შეიძლება 300 ლარში გავაკეთე. 140 ლარი. ერთხელები კიდე მიიღო შეიძლება. შეიძლება შანფლანზე გავაკეთე. სულ არის თამაში. Use me. სერგი აგისტის ხარ ზა სერგი დავაი სერგი გუსკინა ხა ეგ ბაჭი გალახარა გალახარა ჩემ კეფაში ჩავალოი და ქნია გუგა შემოვიდა და ბაჭსაც მე ჩააო. კი, მე კენესა დიდი ნასტი ხო. ოპა, ჯაოსა. ნაცერგი მინა შემოვიდა. ხა? სალკი. აი, ახლა უნდა ნახო ჩემ აქშამი რა ხდება ისე. არა, არა, შეიძლება მანდა ხდება. ჩამი და აი. ეი, ძაი რო ჩაიხნა. სადი ჯუგუ. ვიცი უცებ რა. Иди кичми. Да, я пошёл. А верай. Верай. Vamos, ya. Может, и надо идти, да. Мере камера. А у них тут сигуро. Порнер. Мере, дай. Ади, ади. Браво, аут. Давай, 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 давай. Сам гол, Левин. აი კლასი ახლოს არ დაარტყვი შევუყოლო. ახლა, ხო შეიძლება
Thank you.
That's us. Dain nakhavs gogos ragas etkvina da egre mas ta. Ese lo gauketi. Es totave da da Yeah, I'm not sure.
დაი დამო ამას არ დიჯი ლუთხარ ჩო ანეგდოტების როუს აგეთო მოტრიანი მაუი მეორე ჩემი შეკვეთა წეიყვანი რა ადამიანი გეფეთ გაასი კაცი დენად გაი ანდო შემოდი შემოდი მე შეიძლება მაგალი მეკე აშკარა ჩემ ხომ აღარ ხო ხარ 84 გემიში ა დია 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 ე შენ ახლა ეს მაგი დეი ნახე აღარ შეიძლება დიგარი ხო არა ისავე გულიო აფსაიდი აფსაიდი იყო კიდე სამგვაზე ერთხოს ვედამს მაგარი ეს ის მიკასკა ფლატა ჩადი მეგობრო მომენტი აი ფეხი ვასი ეს არა ჩეგანო კარგად არა ეს ჩავი არა ფიდი არა გაფა ვიდრება ირევე ჟარა ვაფარა ნომერი შედარებით ყალიბში ერთად აი აი კარტი გადაა სახოლო სიტაჩი აი გაი კარი მარა აი ბოლომდე ლუკა ბოლომდე ნიმა დაი ადე შენ წოლა არ გიხდება. აზო რელა რატომ რატომ აღდგა შენ მისამართი არა დავნო უბრალოდ ვიცი რა მაგრამ ეს ვიცი და არა ასე რა გინდა რა გაჩერდა ვერ ჩერდა აბა პატარზო გავაკეთე რა არ მოგავჩერდა ეს ორი დია ეს თამაში ეს ციდან ორი აუ აუ მეკარი მეკარი აი ხამას უნდა იბრაგო შეერდა და ხალხს რატომ ამოწექი. ყველა. დაიო. ჩიბეჩი ბოლოზია, ხო ცხელა. ვაფშე ყველა თამაშია. ერთი ერთი ისიც თქვენთან თამაშია. თქვენ უგეთ მე. მაგრა პანტალი რო ისიჩი. სერგი ადიმა. აუ. აუ. ენალია. ვიზია ჯან. აუ ნონე. ანუ ჩადებ კაი. აი რა მო. აუ, მაგა. ვიცადიანი ტრაქტორიდან? აუ, ვა. ეს როგორ კვდება ჩემს? ფიზიკა გვია. ექიმი, ექიმი. ვიმე ჯავთელი ხო? ექიმი უფრო მეტი ირბილა უზე შეხოთ. ეგრესია. რომელიც ხარ? ისე
ისერა უთმეტი არის ვალი ეგებს მე რა მე ჩემი არა დავიშვი თუ სამსარჯელაში მე მაოჩემი არა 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 სამსარჯელა სამურა მე სამსარჯელა Thank you.
Ich bin da nicht, ich bin da nicht.